აბავის საგაქვთ აზრი გამოსათქმელი? არ არის. მაშ დავამთავროთ. აბა, ხალხსავე 59 ბოტიდან ღვინის შამუშმა არ შეიძლება. შევამოწმე და უხარისხულა. აა შეუმოწმებია. კერძი ამას დამიხედეთ, შეუმოწმებია. ჩვენ ხომ დავამთავროთ. რაში ზვინოს ხმაწვილო? ვინო ძელგია, მასში 5% შაქარია და სპირტის შარი. კარგი კინოსთვისებ ეს არის, რომ რაც უფრო მეც ნახულობ, უფრო რაღაცებს პოულობ და ის არ ძველდება. ამიტომ პრინციპში აღმოაჩინე 25 წლის წინ, მაგრამ ხო შეგემნებით რა, რა ზოგადად ისე პაუზის მერე რო უყურებ, ეხლა სულ სხვა რაღაცებს სხვანაირად უყურებ და ყოველთვის აღმოჩენა. რამაც იმოქმედა და რამაც გამოკრა სითამამა. ვინო რომელიც 59 ბუჩი 100-ია ჯერ საფერავი არ არის. ის უნდა დაждდეს და დაიწყო. რომ ყოველთვის იმას ვლაპარაკობ, ვერასაცავ, ფიქრო. წარმოიდგინე ხა 60-იან წლებში, თქვა ფილმის გადაღება, სადაც თქვა ეგრეთ ცალსახად არის მინიშნებული, თქვა ჩვენი პრობლემები, ხო? თქვა იგი გიორგობის როა იყო, ხო? არის ლაპარაკი 60-იანი წლების საქართველოსზე, ამ დროს იყო ალბათ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დალხენილი ქვეყანა, იმ ეკონომიურად იყო საბჭოთა კავშირის შემადგენელი ნაწილი და ისეთი რა, აი როცა დიდი კონტროლი არ იყო და ყველა ფულსი პარავდა და ამიტომ ეკონომიკურად არც არ უჭირდა თითქოს რა და თბილისში აი დღედაგამი ქეიფი იყო და თქვა აი დალხენილი თუ შეიძლება წარმოვიდინო ხალხი და ამ დროს იღებ ფილმს რომელიც არის აბსოლუტურად კრიტიკული ამ ყველაფრის მიხედვით და გაგდის ისეთი რაღაცები რაც აი წარმოუდგენელი ჩვენი ხა ჩვენი 25 მარტისა ადერ მეღვინეების და საერთოდ ამ კორუფციული სისტემის ესეთი მხილება, ხო? ხო, სცენარია რუსი ტურისტები რომლებიც ჩამოდიან და თქვა აი როგორი დამოკიდებულება. ваше здоровье. я уже пьяная. ანა სასას მოკაცო. დალიო დაშენა. ოფიცი ცხოვრების ჩვენება, ხო? თქვა აი შეგიძლია უყურო შაშ და აი გიორგობის დროს ზუსტად მიხვდე 60-იანი წლების ცხოვრება რა იყო. თქვა დაწყებული სახში რა ხდებოდა, რა სჭამდნენ. საკეიფოცად როგორ დადიოდნენ, როგორ ქალებთან ქონდათ ურთიერთობა, ქალებს როგორ აბავდნენ ასე ვთქვათ, ხო? ანუ ყოფითი დეტალების გამოყენები, თქვათ, ესეთი სიღრმისეული რაღაცებს კეთება და თან ამავე დროს მოგეოვნებით, რა, აი უკომპრომისო იყო აბსოლუტურად. თან რო ღირებული ფორმაც რო ღირებული იყოს და შინაარსიც ასეთი უკომპრომისო იყოს, აი ეს არის ალბათ ის, რაც ჩემთვის აი ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ აი თქო გიორგობის თვეში რო არის რო ღვინოში უმატებს ის ჟელატინს რო ის ღვინო გახდეს აი ჟელატინი დაამატა ქართულ კინოში რო აი ქართული კინო აი საბოლოოდ გამხდარიყო ის რაც გახდა არაჩვეულებრივი და გამოუგნებელი დასაწყისი აქვს ეს რა ქვია მე გულისხმობ დოკუმენტურ ქრონიკას ღვინის და აი პიტაბერი მინიშნება არ გეუნება რო აი ეს არის კულტურა ჩვენი ეს არის კულტურა და საიდან სად მოვედით ხო ძალიან პატრიოტი ადამიანი არის. მე მას კიმის კინო რაც რო გადის, მაგას ხვდები, იმიტომ რომ აი ზუსტად ის რაც საქართველოს ტკიოდა, რაზეც იყო პრობლემატური, რაც საუბარი, იმაზე საუბრობდა რა. ძალიან დიდი ფიგურა არის მაგხრივ. ეს არ არის მარტო რეჟისორი, რომელიც აკეთებს საინტერესო კინოს, ეს არის ადამიანი, რომელიც აი თავის ქვეყნის პრობლემატიკაზე ქმნის ძალიან სერიოზულ ნაწარმოებს. ხელწერა ყველაზე მეტად ჩანს კიდე ხმოვან რიგში. აი თქვა თუ დაუკვირდები დასაწყისს, ხო? პირველ 60 წუთში არის 4 სხვადასხვა მუსიკალური თემა. ერთი არის თქვა ის ბახის თემა, რომელიც ტელეფილმის განმავლობაში მეორდება. და რომელიც ასევე ძალიან კარგად არის გაკეთებული თემურ ბაკურაძესთან მუშაობა. ხო თქვა აი ფრაზა, რომელიც თითქოს აი გინდა რომ იყოს კიდე დიდხანს, მაგრამ ზუსტად იმ მომენტში წდება რა. აი პირველ სცენაში გარდა ამისა არის აი მაგალითად ქუჩის სცენაზე თუ დავაკვირდებით, უბრალოდ ჩემთვის აი რომ უყურებ, ეხლა ეს არის პროფესიონალური აღმოჩენა, იმიტომ რომ დამიჯერეთ, ესეთი დონეს მუშაობა კინოში ძალიან რთულია. ესეთი ღრმა მუშაობა, თქვა, იმიტომ რომ ხმა გამოსახულება, ხო იცით, ერთი რაღაცა სამსახურება. მაგალითად აი იქ არის სცენა, რომ ბუნების მერე არის ქუჩის სცენა. გოგო გელა კანდელაკის გმირი მიზნოს ვიღაც ქალზე რაღაც ელაპარაკება. ამ დროს ისმის საბჭოთა მარში. ხო? აი ესეთი კონტრასტი ქუჩა, საბჭოთა მარში და ეს სცენა რაზე არის ცით რომ პრინციპში ჩემთვის ახლა იცით რა არის შეიძლება იმ მომენტში მე საერთოდ ვინ რეჟისორების რიზგვანიკოთ მე თორემ რომელიც არ ფიქრობს რაღაცა იმ რო აი სიმბოლოებით
არასოდეს სიმბოლოს არ დებ კინოში, უბრალოდ მე შეიძლება რაღაცა წაიკითხოს ეს იმ მომენტში ფიქრობ უფრო ემოციაზე. ან რაღაც გასწნობია. შეიძლება ახაც ეს სიტუაცია არის, უბრალოდ მუსიკალურად მომდა, მაგრამ რას გულისხმობ? იქ არის საბჭოთა მარში ისმის. თითქოს არის რა თქო, აი მიგანიშნებს რა ეპოქაში ვცხოვრობ, საბჭოთა ეპოქაა, მაგრამ ამ დროს გოგო მისდევს ბიჭს, თბილისური სცენარი. ხვდები რომ ეს საზოგადოება, ანუ ის საზოგადოება, რომელსაც იოსელიანი გიყვება, ამ საბჭოთა რაღაცა სისტემის მიღმა ცხოვრობს. ანუ კი, გავჯი კავშირში ვართ, მაგრამ ამ ხალხი ცხოვრობს, რომელსაც სულ სხვა რაღაცები ადარდებს, ქალის დაკერვა უნდა, ასე ვთქვათ. გამარჯობა, მაროდეიდა. აი, რაჯი. გამელოთ. სულ ერთი ყოველ ცდილობ ხოლმე ხა სცენარსაც წერ ცენტრის რეჟისორი ხარ, აი როგორ გააცნო გმირი, როგორ შემოიყვანო და თქო, ესეთი ორიგინალური შემოყვანა. ცნობილი სცენა ოპერაში, როდესაც აი პროფესია არის, ხო, შემოყვანილი. ფიქრობ, ეს ოპერის სცენა, ხო, საერთოდ როგორც არის გაკეთებული, ხო. ქალთან ერთად მოსვლა, ხო, იქ რჩება ქალს უტოვებს მეორე ქალს, ხანშესულ ქალს, რომელიც მუშაობს იქ, ხო, თვითონ შერბის რასაც აკეთებს. მერე გამოსვლა ერთ გოგოს სხვა გოგოსთან შეთანხმება შეხვედრაზე და მერე ამასთან მისვლა და ამ დროს აღებულობს რომ მოაკითხეს ვიღაცა სასრაფოთი, ხო? სასრაფო და ამ გოგოს რატო და სასრაფოთი მიკითხვაც, ხო? ეხლა ცეთ კინოში ყველაზე ღირებული არის ორიგინალური სიტუაციები, ხო, თქვა. ბევრი რაღაცა გვენახია, ვიღაცა ვიღაცას გამოუარო, მაგრამ მაკაცმაროც, მაკაც სასრაფოთი გამოუაროს. მე კინოში არ მინახავს რა და ეს ალბათ ამ ინდოინდოინეთ ფილისური ცხოვრების დეტალებია, თქვა, ის შეიძლება ზმაკაცი კაკრა სასტრაფოში მუშაობდა და თქვა ეგეთი რაღაცები ხდებოდა, მაგრამ კინოში ესეთი რაღაცის კეთება ძალიან ორიგინალური არის. ნახვამდის. ნახვამდის. აპატია. იოსელიანი ცნობილი იყო მით თქვა აი განათება გამოსახულების რიგი და რაღაც თითქოს განსაკუთრებით ყურადღებას არ აქცევდა ესეთ რაღაცებს რა. მისთვის მთავარი იყო რომ არაფერი არ ყოფილიყო ზედმეტი და თქვა თხრობისგან არ მოეწყოთ ამაყურებელი და თქვა ამ რეჟისორების რიცხვი განეკუთვნება. ამიტომ რაღაცნაირად სისადავე თხრობაში და აი ეს ლამაზი კადრების არ ქონა თითქოს, ხო, და უფრო საჭირო კომპოზიციების ქონა, რომელიც თავისთავად ძალიან კარგი კინო არის, ხო? ალბათ ასევე იოსელიანის დამახასიათებელი ნიშანია. და მის რაღაცნაირად ისადავე თორეში კი შეუძლია თქო, იმიტომ რომ ზუსტად იცის რა მუშაობს კადრში და როგორი კომპოზიცია მუშაობს და თქო, შეუძლია ლამაზი კადრების კეთება, მაგრამ ამას არ აკეთებს არასდროს. კადრი არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, სადა და ინფორმაციული, თქო, ემსახურება იმას, რაზეც უნდა იყოს კინო. აი ერთი ნაბიჯია კარ კადრსა და ლამაზ კადრს შორის, რა, და აი ლამაზ კადრში რომ გადადიხარ, იქ უკვე კინო მთავრდება, ჩემი აზრით, რა. და აი სად გადის ზღვარი, იმიტომ რომ ისე შეიძლება წახვიდე აი ტყბობაში, შენი პროფესიით და კადრის კომპოზიციაში, რომ დაგავიწყდეს რაზეა ფილმი. შენ უყარ ხარ? გიჟდება. საწყალი. ეგ ახსოვარ? ახსოვ ხარ? ახსოვს რა გითხარ? ახსოვს? ოდა თუ გახსოვს. გამარჯობა, შენ. გამარჯობა, დედა თავარ. დედა როგორ არის? დედა არის კარგად, წერს ისე. წნევამ დაუწია. არა, მაგრამ გუშინ ექიმი მყავდა და იუმორი ასევე, ხო, თქვა, რაც არის ჩემთვის და ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კომედიის კეთება და ფიქრობ, რომ იოსელიანის ფილმი კომედია არის. ასევე დამახასიათებელია და ჩემთვის რაც ვისწავლე იოსელიანის კინოებში, როცა დიალოგი მისთვის არ არის მნიშვნელოვანი. დიალოგი არის ხმაურის ნაწილი ფაქტურად იოსელიანი. იოსელიანი არასოდეს თქვენ სას ისეთ რაღაცა დასრულებულ საუბარს მნიშვნელოვანს კინოში ვერ გაიგებთ. ყოველთვის არის ხელი ჩამოწია, ხელი გაწია, რა შვები, როგორ ახარ? ეხლა კაცი გამოძიდა, ვითომ ჩვენ რაღაცაზე ვლაპარაკობთ, ამ დროს არ ლაპარაკობენ. აი გარი და კინოში ხვდები, რომ აი ამაზე მეტი დიალოგის კეთება, უნდა გააკეთო უდი ალენი, ის სხვა კინო არის რა. სადაც დიალოგი თავისთავად მოქმედი ნაწილი ხდება, მაგრამ ძირითადად კარგი კინო ხო არის იქ, სადაც დიალოგი არის ანსულელური, ხო? ანუ არაფრის მთქმელი თითქოს და არაფრის თქმაში არის რაღაცის თქმა. ეს არის იოსელიანის დამახასიათებელი ნიშანი. ასტროლოგი გეუნება რა, საერთოდ ხმა დიალოგი საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, გეუნება რა. იქ უკვე არის ასტროლოგი საერთოდ კინოს მხრივ არის მისი უკვე საი ყველაზე მაღალი პილოტაჟი, რაც შეიძლება კინოში იყოს რა. თქო თქვა რაც სიუჟეტი ესეთი პირობითია. კიდევ ერთხელ. ბატონო. ორწყე ხო გიჭრას? ორწყე?
ვერ ხვდებოდი რაზეა ფილმი, ხო? პრინციპში რო ავიღო რაზეა, 4 მუსიკოსი თუ 5 მუსიკოსი ჩადის მეგრულ სოფელში, უკრავენ, თანერ უკრავენ, სვამენ, კეიფობენ, იქ რაღაც სოფლის ხურებაა ნაჩვენები და მერე ბრუნდებიან თბილისში. აი რაზე არის ფილმი, ხო? რა ხდება? და ბევრი ვიფიქრე და მერე მივხვდი ერთ რაღაცას რა. პრინციპში ეს არის თქვათაშორის და მე უთხარი იოსელიანს და თვითონ მოეწონა ეს ჩემი კონსტატ რაც უთხარი, იმიტომ რომ მე სათავს გაიმეორა იმავე დღეს, ხო და ჩემ აღმოვაჩინე რომ ფილმი არის გადაღებული 70-იანი წლების ბოლოს, ანუ ჯერ კიდევ გრძელდება ეს კეთილდღეობის პერიოდი საქართველოს რესპუბლიკაში იმ დროინდელში, ხო? სულ რაღაც 12-13 წელიწადში საქართველოსში დაიწყება საშინელება, ხო, 90-იანი წლები. და ჩემი აზრით ეს ფილმი არის გაფრთხილება. ეს არის გაფრთხილება მოახლოებული კატასტროფის შესახებ. წინასწარ მეტყველება, იმიტომ რომ იქ არის ნაჩვენები, რომ საზოგადოება, რომელიც ესე ცხოვრობს, ხო, სოფლში და ეგეთ სიტუაცია, სადაც ეგრე მუშაობენ, სადაც ეგრე ბრაკონიერები თევზს იჭერენ, სადაც ეგე დამოკიდებულებაა შრომის მიმართ. ეს ქვეყანა დიდხანს ვერ გაგრძელდება ის. პროფესიონალური მიდგომით არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროფესიონალი, ვინც კინოში მუშაობს. ჩემი აზრით, იოსელიანი ეკუთვნის იმ რეჟისორებს, რომლებიც ფილმს იგონებენ კადრირების დროს და სცენარის წერის დროს. იმდენად მომზადებული აქვს, როგორც ხვდები მას ფილმი და იმდენად სრულყოფილად აქვს გააზრებული, რომ თქვა სიურპრიზები მეგონი ნაკლებად აქვს მას გადასაღებ მოედანზე, ყოველ შემთხვევაში ეხლა რასაც აკეთებს რა. საერთოდ იოსელიანი ჩემთვის ორ ეტაპად იყოფა, ხო, როგორც ნებისმიერ ესე ფრანგული პერიოდი და ქართული პერიოდი. პროფესიონალურად იგი ისეთივე ოსტატია საფრანგეთში, განსაკუთრებით პირველ პერიოდში რა, აბსოლუტურად, მაგრამ აკეთებს ქართულ კინოს ისე, ოღონდ აკეთებს საფრანგეთში, ეს ზუსტად ისე არ გამოდის უფრო საქართველოში ჩემი აზრით. საქართველოს ეს გაცილებით უფრო კარგად გამოდიოდა, იმიტომ რომ აკეთებდა ქართულ მასალას და იქ ცდილობს საფრანგეთში საკეთოს ქართული კინო და ზუსტ თანხვედრა არ ხდება ხოლმე. აი ჩემთვის აფრიკაში ცდილობს ქართული კინოს კეთებას და საინტერესოა ეს ყველაფერი, მაგრამ გიორგობისთვი არ არის და შაშვი არ არის. არც პასტორალი არის ჩემი აზრით. ჩემთვის კიდე როგორც ადამიანს, რომელიც ემიგრაციაში მუშაობდა, რაღაცა ესეთი გადარჩენის ფუნქციაც ჰქონდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიზეზი, რატომ ეს დაბრუნდი, იყო რომ მივხვდი, რომ თუ მინდა ისეთი ემოციური შევეცადო ვიყო, როგორც არის ეს ქართული ტრილოგია მისი, მაშინ საქართველოს ნაცვლად.